მოგესალმებ ძუფას კერნოგლუ დღეს ჩვენ გვაქვს მოკლე გადაცემა და მოკლე გადაცემაში გვაქვს თანაზამყარი ანკოს ქალბატონი ნუბრანზე მოგზან და მოგესალმებით ქალბატონი ნო იმილიანის სახე გაქვს ნეტავ რატო მე მგონი ეს კითხვა ახლა საქართველოში პრაქტიკულად არავისთან მიმართებაში არის მება აბსოლუტურ უმრავლესობას იმილიანის საქართველოს პროგრამის ფარგლებში აქვს ნამდვილად იმილიანის სახე იმიტომ რომ ადამიანებმა ამოისუნთქეს შვებით ქვეყანაში მართლაც მოიხსნა ის საზარელი შიშის ფაქტორი, რომელიც ზრგუნავდა ყველა ადამიანს და ეს შიში ეხებოდა პირად უსაფრთხოებას, ახლობლების უსაფრთხოებას, ღირსებას და რაც მთავარია ქვეყნის ყოფნა არ ყოფნას და მე ვფიქრობ, რომ ყველას გაუჩნდა იმის იმედი, რომ ხვალინდელი საქართველო იქნება გაჩენილი. იცით რაზე მინდა შემოგთავაზოთ საუბარი. ეხლა ისეთ ეიფორულ მომენტში ვართ მაინც. ას არ არის თლად კარგი, მაგრამ გვეპატიება, რომ ცოტა არა კონკრეტული ლაპარაკი მინდა თქვენთან მე მახსოვს როცა მოხდა ვარდევის რევოლუცია თქვენ მაშინ პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი ყავით და მიშა იყო შევარნაძის რეზიდენციის გვერდზე ჰქონდა რაღაც გამოყოფილი სახლი სულ ახლა ხანს მუხტარი იყო რევოლუცია მიშა არავინ არ იყო თქვენ იყავით ხელისუფლების ოფიციალური წარმომადგენელი და თქვენ დაგელაპარაკეთ ტელეფონზე ხო ჩემო ნინიკო და დაახლოებით ხო იცით როგორც ის მან ლაპარაკი და შემდეგ რომ დაკიდა თითქოს ბოდიში მოიხადა მეც ვიყავი რომ ეხლა ესე მჭirdება და ესე უნდა ველაპარაკო რომ საკუთარი თავის მნიშვნელობა შევძინო. მე რა ცოტა ხანში მე ჩამოშორდი, მაგრამ ჩანდა რომ ეს იმენად ვიცოდი და ბოლოს განსაკუთრებით გამოშორდი, იმენად პარტი მოყარე ადამიანია, რომ აი ფარისეულურად უნაწილებდა რაღაც ძალაუფლების დოზებს ხებს. თქვენ ამას ვერ ამჩნევდით, აი ვერ გძნობდით რომ ყალბი იყო მიშა ამ ხნის განმავლობაში აი ამ გადანაწილებაში ძალაუფლებისა. შალვა, იცით რა შეესაბამება, ხა ჩემი პოლიტიკური კარიერის განმავლობაში მე ძალიან ბევრი ადამიანი ვნახე, რომელიც სხვანაირად გელაპარაკება, როცა პარლამენტის თავმჯდომარე ხარ, მე სხვაგვარად გელაპარაკება, ან შენ ზურგს უკან სხვაგვარად საუბრობს, როდესაც აღარ ახარ პარლამენტის თავმჯდომარე და ხშირ შემთხვევაში ეს იმ ადამიანებსაც კი ეხება, რომელიც მართლაც გეგონა, რომ სიცოცხლის ბოლომდე შენი ძალიან ერთგული ადამიანები იქნებოდნენ, თუმცა საბედნიეროდ ეს ყოველას ნამდვილად არ ეხება. ხა რაც შეეხება პოლიტიკაში, პოლიტიკაში არ არის გასაკვირი ვთქვათ კონიუნქტურიდან გამომდინარე მოქმედებები და მე არასდროს ახლა განსაკუთრებული ილუზია სააკაშვილთან დაკავშირებით არ მქონია არა და თქვენ ეს მე მგონი ძალიან კარგად იცით შალვა იმიტომ რომ ყოველთვის იყო გარკვეული წინააღმდეგობები და განსხვავებები ჩვენ შორის და ამანაც განაპირობა ის რომ მე არ ვიყავი ნაციონალური მოძრაობის პირველი ნომერი მიუხედავად იმისა რომ სააკაშვილი ამას ძალიან გთხოვდა ჩვენ და ჩვენ ზურაბ ჟვანიასთან ერთად გავაკეთეთ ცალკე ბლოკი ბურჯანაძე დემოკრატები მაგრამ მაშინაც იყო ისეთი ვითარება რომ პრაქტიკულად რევოლუციური ვითარება მოიტანა იმ შეცდომებმა რომელიც წინა ხელისუფლების მხრიდან იყო დაშვებული და რევოლუციური ვითარება და ბრძოლა ესე ვთქვათ იმისათვის რომ აუცილებლად რეჟიმი შეიცვალოს მოითხოვს გარკვეულ ერთიანობას. ამ ერთიანობას მოყვა უზარმაზარი იმედი საზოგადოებაში თქვენ ეს ძალიან კარგად გახსოვთ იმედი და მოლოდინი იმისა რომ ეხლა ეს ერთიანი გუნდი არ დაიშლებოდა ერთმანეთს არ დაუწყებდა ესე ვთქვათ კორტნას ხელისუფლების გადანაწილებისათვის და იცით რა ეხლა შეიძლება ეს რაღაცა გადმოსახედიდან შეცდომათაც იქნეს ჩათვლილი მაგრამ მე არასოდეს ეს არ ვთვლიდი რომ ჩემი პირადი ძალაუფლების გაძლიერებისთვის უნდა მებრძოლა ან თქვათ ჩემი პირადი რეიტინგისთვის უნდა მებრძოლა ყოველთვის ვცდილობდი მიმეღო ის გადაწყვეტილება რაც იმ წუთში მიმაჩნდა ქვეყნისათვის სწორად სააკაშვილი. იმ დროს ზუსტად ამას აჩალიჩოვდა მაპატეთ ამ გამონათქვამზე. ზუსტად ამას აკეთებდა. არ მინდა რომ ცუდად გითხრა. შეიძლება შალვარამიშვილი გამოიყენონ, მაგრამ ბურჯანაძის გამოყენება ესე მარტივი არ არის, მუნდი ესე ვთქვა, მაგრამ მაგაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ მან ხო არ მოახერხა ესა ტიტანური ამოცანის გადაჭრა. არა, ეს არ იყო გამოყენება, უბრალოდ მე სამწუხაროდ ვერ შევძელი ძალიან ბევრი იმ ესე ვთქვათ პრობლემის მოგვარება, რომელიც მე ნამდვილად სხვაგვარად წარმომედგინა იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მე აღმოჩნდი ამ გუნდში პრაქტიკულად მარტო, თუმცა რაღაც გარკვეული პერიოდი ზურაბ ჟვანიასთან ერთად ვიყავი თანამოაზრები, თუმცა შემდეგ ესეც დაშორდა ვთქვათ ეს პოზიციების და მით უფრო ზურაბ ჟვანიას გარდაცვალების შემდეგ და მე სხვა შეერ თქვენ ძალიან საინტერესო რამ თქვით, თქვენ თქვით აი ეიფორიასთან დაკავშირებით და მე ძალიან მინდა მიუხედავად იმისა რომ მე თქვენს ყველას ძალიან
ბუნებრივად გაღიმებული, ესე ვთქვათ, სულიერი მდგომარეობაც კი ესეთი გვაქვს. ხო, ეს ხო არ არის მარტო სახე, არა? მე არ მინდა რომ ჩვენ ეიფორიაში ვიყოთ და დიდხანს ვიყოთ ეიფორიაში, იმიტომ რომ ერთხელ ჩვენ უკვე ძალიან მწარე გამოცდილება მივიღეთ ეიფორიაში ყოფნიდან გამომდინარე და ჩვენ დღეს ამის უფლება არ აქვს. მე მაქსიმები რომ ბიძინა ივანიშვილი არ იქნება ეიფორიაში, იმიტომ რომ ის მართლა ძალიან პრაგმატული ადამიანია და მთელი მისი ცხოვრება და თუნდაც ბოლოს მიღწეული ძალიან სერიოზული წარმატება სწორედ იმაზე ლაპარაკობს, რომ ის ნამდვილად ძალიან პრაგმატული ადამიანია და არ ჩავარდება ეიფორიაში, მაგრამ თითეული ჩვენგანიც უნდა ვიყოთ ძალიან ფხიზლად, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ რაიმე ისეთი შეცდომები. ან პირიქით გალავა კრუჟენია უსპეხამი რო იყოს ეს ცნობილი სტალინის ამონათქვამი და რევანშის თემას საფრთხებზე აუცილებლად ვისაუბროთ. მინდა გითხრათ თქვენი დეკით ამ ხელისუფლების სათავეებთან, აი ეს მარცხი ნაციონალური მოძრაობა 9 წლიან მართლობის შემდეგ აღარ არის უმრავლესობა. ეს იყო ივანიშვილის გამარჯვება თუ ეს იყო სააკაშვილის დამარცხება? მაინც თქვენ როგორ უყურებთ, რამ გამოიწვია ეს მარცხი, რომელიც დაფიქსირდა ამარჩევნებს? პირველის ყოვლისა მე არავითარ შემთხვევაში არ მინდა რომ ბიძინა ივანიშვილი უზარმაზარი წვლილი აი ამ გამარჯვებაში რაიმენაირად, ესე ვთქვათ, ან შევამციროს, ან საკადრისი, ესე ვთქვათ, შეფასება არ მივცე იმას, რომ ნამდვილად ბიძინა ივანიშვილის წვლილი აქ იყო უზარმაზარი, ეს უნდა ითქვას. თუმცა ცხადია, რომ პრინციპული მნიშვნელობა ჰქონდა ხალხის პოზიციას, რომელმაც საბოლოო ჯამში გამოიღვიძა, რა ჩვენ სამწუხაროდ ვერ შევძელით 25-ში. გახსოვს ხო, შალვა, მე სულ ვამბობდი იმას, რომ თუ ხალხი ფეხზე დადგება, თუ 100,000-ობით ადამიანი ქუჩაში გამოვა, ერთადერთი ძალა, რისიც ეშინია სააკაშვილს, ეს არის ხალხის ძალა. ის ვერ გაბედავს ძალის გამოყენებას, ის ვერ გაბედავს ხელისუფლებაზე, ესე ვთქვათ, მოპოტინებას, თუ ხალხი მას დაანახებს, რომ ხალხს აღარ უნდა სააკაშვილის რეჟიმი. მე ნამდვილად არ ვიქნები სამართლიანი და არც თქვენ რომ არავღნიშნოთ ის უზარმაზარი წვლილი, რომელშიც რომელიც შეიტანა ამ საქმეში ყველა იმ ადამიანმა, ვინც რეჟიმის წინააღმდეგ იბრძოდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. მათ შორის, რა თქმა უნდა, 26-მა მაისმა სააკაშვილი პოლიტიკურად გატეხა წელში, დიანა. მას უბრალოდ აღარ ჰქონდა უკვე ხალხის წინააღმდეგ ძალის გამოყენების არანაირი რესურსი და ამას არა მარტო მე ვამბობ, თავად ბიძინა ივანიშვილიც მუდმივად აღიარებს და აცხადებს იმას, რომ 26 მაისი იყო ბოლო წვეთი, რომელმაც ის პოლიტიკაში მოსვლისადმი აიძულა, რა? რომ არა 26 მაისი გარწმუნებთ, რომ ისე წარიმართებოდა პოლიტიკური მოვლენები, ეს თავად ბიძინა თქვა, ხა მე ვერ გეტყვით ამას, და რომ არა 26 მაისი პოლიტიკური პროცესები უკვე ისე დუნეთ და ჩამკვდარი მიდიოდა, რომ შეიძლება მართლაც არჩევნებზე ნახევარზე მეტი მოსახლეობა უბრალოდ არც გამოსულიყო. არჩევნები წინ თქვენ მიიღეთ გადაწყვეტილება და უარი თქვით არჩევნებში მონაწილეობის მიღება. აბსოლუტურად სწორად მოვიქცით, მინდა. ხო, თუმცა ასე არ მოიქცა რამოდენიმე პარტია. მე კახა კუკავას აქ ეთერში ვუჩებდი, რომ იგივე გააკეთებინა, რაც თქვენ გააკეთეთ, მაგრამ მან არისურვა და ჩემი ეს პოლიტიკურად წააგო. ეს იყო პრაგმატული გათვლა. თქვენ გქონდათ მონაცემები, რომ ვერ გადალახავდით ბარიერს და ხმებს წაართმევდით ოპოზიციას და ეს გააკეთეთ, თუ რაღაც სხვა რამ გაიძვათ? ეს პირველი არ გამოვრიცხოთ, ძალიან საინტერესო. მოპირველეს ყოვლისა მე მინდა გითხრათ, რომ ეხლა რადიკალურად შეიცვალა ვითარება იმ საშინელი ტრაგიკული ციხის კადრების შემდეგ, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ეს ერთცალსახად და ერთმნიშვნელოვნად არ ვიტყოდი, მით უფრო მაშინ, როდესაც ჩვენ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ ჩვენ ბარიერს ვერ გადავლახავდით. ციხის კადრებმა პრინციპულად შეცვალა ვითარება და მე რომ არ მქონოდა ეს გადაწყვეტილება მიღებული 13 აგვისტოს შალვა, მე ამ გადაწყვეტილებას მივიღებდი ციხის კადრების შემდეგ. მე ამ გადაწყვეტილებას ყველაზე გვიან როგორც მინიმუმ მივიღებდი 29-ში. ნახეთ რა მოხდა. რეალურად ძალიან ბატონო, კანონით ვეღარ ეთქოლეთ. Ну, ესე იგი, მაშინ მანამდე მივიღებდი. ანუ მოხდა რეალურად ის, მე ფაქტიურად მივიღე ის გადაწყვეტილება, რასაც ვამტკიცებდი, რომ არის სწორი ერთიანი ფრონტი ოპოზიციური, რომელსაც შეუძლია სააკაშვილის დამარცხება. რეალურად საბოლოო ჯამში ჩვენ მართლა ერთიანი ფრონტი მივიღეთ, როდესაც ერთ მხარეს იყო ნაციონალური მოძრაობა და პრაქტიკულად, ხო, და პრაქტიკულად მეორე მხარეს იყო რეალურად ოპოზიციურად განწყობილი მოსახლეობა. რომ არ ყოფილიყო ესეთი პოლარიზაცია, ვერ მოიგებდა არჩევნებს საქართველოს მოსახლეობა, მოდით ესე ვთქვათ. და მე თავიდანვე თქვენ გახსოვთ არაერთგზის შევთავაზე ბატონ ბიძინას ერთიანი ოპოზიციური ფრონტის ჩამოყალიბება, მაგრამ რადგან ეს ვერ მოხერხდა,
მეუკვე რა თქმა უნდა მივიღე გადაწყვეტილება და აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავი რომ პოლარიზაციის გარეშე და ერთიანი ფრონტის ჩეტევის გარეშე შეუძლებელი იქნებოდა სააკაშვილის დამარცხება და ამიტომ მივიღე ეს გადაწყვეტილება. დიანამ დასვა კითხვა, მე ამ კითხვაზე არ მიპასუხია. დიანა, ბოლომდე თქვენ ძალიან სწორად დასვით აქცენტი. წააგო სააკაშვილმა თუ მოიგო ივანიშვილმა. უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ეხა ის რომ ხალხი რომ არ ყოფილიყო, ეხა მოხდებოდა ის, რაც სამწუხაროდ მოხდა 26 მაისს, როცა დავუშვათ ხალხი რომ გამოსულიყო იმ რაოდენობით, რა რაოდენობითაც გამოვიდა, ვთქვათ, აი ამოვლენების დროს ჩვენ წელიწადნახევრის მოშორებული გვეყორნებოდა სააკაშვილი. მაგრამ ნახეთ როგორი რაღაცა არის ორივე ერთად. სააკაშვილმა წააგო, ანუ სააკაშვილმა იქამდე მიიყვანა საქმე, რომ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა უკვე შველას და შვებას მათთვის და ქვეყნისთვის მხოლოდ მის წასვლაში ხედავდა. აქამდე რომ არ მისულიყო საქმე, რა თქმა უნდა, ესეთი დამაჯერებელი გამარჯვება ალბათ არ შედგებოდა, არა, არ იქნებოდა ესეთი პოლარიზება. ანუ რეალურად ორივე ფაქტორი იყო: წააგო სააკაშვილმა და მოიგო ივანიშვილმა და მოიგო სრულიად ახალ პოლიტიკურ რეალობაში სათხედავთ თქვენს თავს. ბევრი საუბარი იყო რომ შესაძლოა გიხილონ ახალ მთავრობაში, თუმცა ჩვენ ნახეთ ახალი მთავრობა იქ. არა, მე მგონი ეს უფრო ესე ვთქვათ, არ მინდა პოლიტიკური სპეკულაციები დავარქვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მართლა გულწრფელი ადამიანიც იყო, ვისაც ამის სურვილი ჰქონდა. უპირველეს ყოვლისა მე ვფიქრობ, რომ ჩვენ თანდათან მართლა უნდა გადავიდეთ დემოკრატიული და ცივილიზებული სამყაროსათვის დამახასიათებელი ინსტიტუტების პატივისცემის გზაზე, ხო? მოიგო კოალიციამ, რომლის წევრიც ჩვენი პარტია არ იყო, დავათ იმისა რომ ჩვენ ძალიან მხარს ვუჭერდით კოალიციას პირველი დღიდან, ბიძინა ივანიშვილის, უფრო სწორად ბიძინა ივანიშვილს ვუჭერდით მხარს მისი გამოჩენის პირველი დღიდანვე და ალბათ ამას თავად ქართული ოცნების წარმომადგენლებიც აღნიშნავენ ახლა და მე მოხარული ვარ, ჩვენ აქტიურად ვუჭერდით მხარს საარჩევნო პროცესის დროსაც. ახლა ყველა რაიონში პრაქტიკულად, დიანა, ჩვენი სახალხო კრების დემოკრატიული მოძრაობის ჩვენი წარმომადგენლები აქტიურად იყვნენ ჩართული შტაბებშიც კი, სახალხო ქართული ოცნების წარმომადგენლების შტაბების მუშაობა. ეს ჩვენ მიგვაჩნდა ჩვენს მოვალეობად, რომ რეჟიმის წინააღმდეგ გვებრძოლა. ამიტომ მე აბსოლუტურად სწორად მიმაჩნია ის და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კორექტულად მოიქცა ბატონი ბიძინა თავისი თანაგუნდელების მიმართაც და ჩემს მიმართაც, როდესაც მან თავისი ესე ვთქვათ მთავრობა მთლიანად ჩამოაყალიბა თავისი კოალიციის მხრიდან. ჩემ პოლიტიკური დივიდენდი უპირველეს ყოვლისა არის ის, რომ სააკაშვილის რეჟიმის მგრევა დაიწყო და ეს ქვეყანა ჩვენი სამშობლო განთავისუფლდება ამ რეჟიმისაგან, ეს ერთი, და მეორე მე შემიძლია გითხრათ, რომ ნორმალურ ქვეყანაში და ნორმალურ საქართველოში ჩემნაირი ადამიანი და ჩვენი პოლიტიკური ძალისნაირი ძალა აუცილებლად ძალიან ღირსეულ ადგილს დაიკავებს. იქნება ეს ხელისუფლება თუ იქნება რაღაცა პერიოდი, რა თქმა უნდა, მომავალი არჩევნებია, დიანა, ეხა ყველა ტიპის არჩევნები უნდა ჩატარდეს. საპრეზიდენტო არჩევნებია პირველი რიგის ამოცანა. თქვენ მიიღეთ საპრეზიდენტო არჩევნებში. ყველა ტიპის არჩევნებში, მოდით ახლა ჯერ ნაადრევია ამაზე საუბარი, მაგრამ ჩვენი პარტია ამ 4 წლის განმავლობაში უნებურად მართლაც ხელისუფლების მხრიდან იყო აბსოლუტურად ესე ვთქვათ გამარგინალებული და ყველანაირად ვიყავით დარტყმის ქვეშ. ახლა 4 წლის განმავლობაში, რაც ჩვენ გადავიტანეთ ეს ქართულმა ოცნებამ ბოლო 6 თვის განმავლობაში, ძალიან ნათლად იგრძნო თავის თავზე. მე ხა ძალიან დიდი იმედი მაქვს ახლა შალვა მიკითხა დაწყების წინ და მართლაც მოუთმენლად ველით, როდის იქნება ის პირველი კანონ პროექტი, ალბათ ერთ-ერთი პირველი ეს იქნება სწორედ პარლამენტზე, რომ ამინისტიას არ დავარქმევდი შალვა, მე მგონი, იმიტომ რომ ამინისტია მაინც ეხება ადამიანებს, ვინც დანაშაული ჩაიდინა და ეს არის აბსოლუტურად პოლიტპატიმრების შესახებ აქტი, ალბათ, ხო? იმიტომ რომ 40 პოლიტპატიმარი მარტო ჩვენს პოლიტიკურ ორგანიზაციას ყავს სახალხო კრებას, ჩემი მეუღლეც დევნილია, კიდევ უამრავი სხვა ადამიანი, რომელიც სხვა პოლიტიკური პარტიების წევრები არიან, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ხო ჩვენთვის. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი და ეხლა მე იმედი მაქვს, რომ ნამდვილად ქვეყანაში შეიქმნა ვითარება, როდესაც ხვალზეკ, როდესაც საბოლოოდ მოვიშორებთ ნაციონალურ მოძრაობას და ქვეყნის პოლიტიკური არეალი გაჯანსაღდება, მართლა შეიქმნება ისეთი ვითარება, როდესაც ჩატარდება ნორმალური დემოკრატიული არჩევნები, ნორმალურ საარჩევნო გარემოში და ბუნებრივია ყველა ტიპის არჩევნებში ჩვენ ეს ქერჩებით ოპოზიციურ პარტიად, ვის ოპოზიციურ პარტიად, პრემიერ ივანიშვილის თუ პრესიდენტ სააკაშვილის? მოდი ვთქვა, რომ დღეს არის საქართველოს არის აბსოლუტურად უნიკალური ქვეყანა, ყველაფერს უნიკალურია და ნახეთ როგორი უნიკალური ვითარებაა, ხო? ანუ ბიძინა ივანიშვილი თავად ამ წუთში და მისი გუნდი არის ხელისუფლებაშიც და არის ოპოზიციაშიც, ხო?
ჩვენ ხედავთ პრაქტიკულად იდენტური გვაქვს და გარკვეული პერიოდი რა თქმა უნდა კარტბლანში უნდა კონდეს ბიძინა ივანიშვილს და მის თავრობას მინიმუმ 3 თვე თაფლობის 100 ელემენტარული პოლიტიკაში და შემდეგ თუ იქნება რაღაც დაუშვათ შენიშვნები და მოსაზრებები ეხავებით ვერა შალვა უკაცრავად არ დაგავწყდეს რა თქმა უნდა ჩვენ ამას ძალიან კონსტრუქციულად ისევე როგორც ეს არის ნებისმიერ ნორმალურ ქვეყანაში და არა მტრულ და დაპირისპირებულ რეჟიმში ჯერ შევეცდებით რომ პირად საუბრებში მათ ჩვენი მოსაზრებები მივაწოდოთ და შემდეგ შეიძლება ღიათაც ითქვას და მე იმედი მაქვს რომ არც ბატონი ბიძინა და არც მისი გუნდის წევრები თქვათ თუნდაც კრიტიკულ გამონათქვამს კეთილგანწყობილ კრიტიკას არ ჩათვლიან მტრობად და სამშობლოს წრებად აღარ გამოგვაცხადებენ რაც შეეხება თქვენ ძალიან სერიოზული საკითხი წამოჭერით ჯალვა და ეს არის და სხვა შეშ მანამ თქვით კიდევ ერთი სიტყვა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი რევანში მიუხედავად იმისა, რომ პირადად ჩემი ოჯახის, ჩემი თანამებრძოლების, თანამოაზრეების მიმართ სააკაშვილმა და მისმა რეჟიმმა იკადრა უკადრებელი. ანუ ის რაც არც პოლიტიკურ ბრძოლაში ჯდება, არც ოჯახში გაზრდილი ადამიანის თუნდაც მტრულ ბრძოლაში ჯდება, აი ოდნავ ელემენტარული წესიერების გრძნობა თუ აქვს ადამიანს და ოჯახშია გაზრდილი, შეუძლებელია მოგაფიქრდეს ის რაც ჩვენს წინააღმდეგ მოაფიქრდა და იკადრეს, მაგრამ ამის და მიუხედავად არავითარი რევანშის მომხრე მე არ ვარ. რევანში არის კატეგორიულად მიუღებელი, პოლიტიკური ანგარიშწორება არის კატეგორიულად მიუღებელი, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის როგორც პარტიის პოლიტიკური პასუხისმგებლობის საკითხი და იმ ადამიანების სამართლებრივი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის საკითხი. უპირველეს ყოვლისა ეს ეხება პრეზიდენტს და უმაღლეს ხელმძღვანელობას და ასევე ზონდერბრიგადებს, იმ პოლიციელებს, რომლებმაც ცრუჩვენება მისცეს და ამ ცრუჩვენების საფუძველზე ადამიანები ციხეში 4 და 5 წლით გაუშვეს. ეს სამართლებრივი პასუხისმგებლობა თუ არ დადგა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პრეზიდენტი უპირველეს ყოვლისა არის პასუხისმგებელი. გამოძიება დიდად საჭირო არ არის, მე პირდაპირ შემიძლია გითხრა, ყველაფერი დევს ზედაპირზე. უზარმაზარ არა, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვამბობ, რომ დიდი სერიოზული ის ვთქვათ მუშაობა ამას და ძებნა არ დაჭირდება, იმდენი დანაშაული დევს მაგიდას და მე ვარ უბრალოდ დარწმუნებული, რომ ერთხელ და სამუდამოდ, ვინც არ უნდა იყოს, როგორი რომელი პარტიის წარმომადგენელიც არ უნდა იყოს, რა თანამდებობის წარმომადგენელიც არ უნდა იყოს, თუ ადამიანს ჩადენილი აქვს სისხლის სამართლის დანაშაული ქვეყნის და ხალხის წინაშე, მან აუცილებლად უნდა აგოს პასუხი არა პოლიტიკური რევანშიდან გამომდინარე, არამედ სწორედ დამოუკიდებელი სისხლის სამართლის გამოძიების და დამოუკიდებელი სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე. წინააღმდეგ შემთხვევაში, თუ ეს ასე არ მოხდა, დიანა, ჩვენ მუდმივად ვიტრიალებთ ამ დახურულ წრეში, იმიტომ რომ ხვალ დღეს რაც არ უნდა კარგი გვეჩვენებოდეს, ესა თუ ის მინისტრი, შეიძლება მას გაუჩნდეს იმისი ცდუნება, რომ კანონზე მეტი იცის და მან უკეთ იცის, რა ჭირდება ქართველ ხალხს, ვიდრე საქართველოს მოსახლეობა. ასე დაისაჯოს თუნდაც საჩვენებლად. საჩვენებლად არა, საჩვენებელი დასჯა არის, როდესაც პოლიტიკური პასუხი, პოლიტიკური რევანში არის. საჩვენებელი არა, სამართლებრივად უნდა დაისაჯოს ყველა ის ადამიანი, რომელსაც დაუმტკიცდება, რომ დანაშაული აქვს ჩადენილი. ეს მართლმზანი რევანში დაუშვებელია, თუმცა თქვენ იყავით პარლამენტის თავმჯდომარე, როდესაც 2020-ში რევანში ბობოქრო. ძალიან ცუდი. თქვენ მაშინ რა რეაქცია ქონდათ? ეუბნებოდ თუ არა სააკაშვილს? აბსოლუტურად ნეგატიური. ნიღბიანი
ჯარის კაცებით დაჭერა ადამიანებისა სუვიათქო. არა მარტო ვეუბნებოდი, არამედ ძალიან სერიოზულად ვიბრძოდი ამის წინააღმდეგ და აბსოლუტურად შოკირებული ვიყავი, როდესაც დავინახე ეს კადრები აც გარდაცვლილი შალიკიანის ოჯახში, როდესაც სამშვილის დედა ღამის მაპატიო საზოგადოებამ და იმ ქალბატონმაც ახლა მისთვის ამის გახსენება ძნელია, როდესაც სამშვილის დედა ღამის პერანგით წამოაგდეს სპეცნაზელებმა და სულ მახსოვს იცით აი ეს ჟესტი აი ამ ქალბატონის, რომელიც აი ესე იფარებდა ამ ღამის პერანგს, რომ აი ხედავდა რომ მას ტელეეკრანებზე აჩვენებდნენ და სხვა შორის თუ გახსოვს შალვა ძალიან მალე მოიხსნა ეს კადრები, იმიტომ რომ უკიდურესი რეაქცია მქონდა ამასთან დაკავშირებით და აბსოლუტურად მიუღებელი იყო ის რაც მოხდა. ამიტომ სიმართლე გითხრათ, მიუხედავად იმისა რომ ემოციურად მოიხსნა, რას ნიშნავს, ანუ თქვენ თქვით აღარ გაუშვათ ეს კადრები, იმიტომ რომ ეს იყო ტელევიზიაში? უპირო არა, ტელევიზიებში მე არ ვერეოდი, დიანა კარგად იცი სააკაშვილს, რომელიც მართავდა უკვე სამწუხაროდ ტელევიზიებს და ვუთხარი რომ ეს არის უბრალოდ ამორალური, რასაც აჩვენებთ, აღარაფერს ვამბობ იმ ესე ვთქვათ. შეიძლება სააკაშვილმა დარეკა და მოხსნა. აღარ ვიცი ახლა დეტალები, მაგას არ აქვს. აბა რა სიზავდა ახლა, არის ძროები. მიხსნა რომ ახლა არის რაღაცა რაც არ შეიძლება და არის ის რომ არ შეიძლება რომ ტაქსაწინააღმდეგო ესე ვთქვათ, რა ქვია იმას ყუმბარა თუ რაღაც ბავშვების ფეხსაცმელებში ჩადო. ამაზე რეაქცია მე ყოველთვის მქონდა და იმიტომაც იყო რომ არ ვიყავი ნაციონალური მოძრაობის ესე ვთქვათ და კიდევ ერთ ცენტრში წევრი და თეთრი ყვავივით ვიყავ. ყოველთვის კიდევ ერთ ცენტრში შეკითხვა. ერთ რამეს ვიტყვი. მოგეწონებათ ეგ შეკითხვა, ესე კარგი შეკითხვა და ეს უბრალოდ იცი რატო, იმიტომ რომ მოსახლეობას აქვს ამისი მოლოდინი, თქვენ ეს ძალიან კარგად იცით. ძალიან ბევრ ადამიანს დღეს აქვს სურვილი რომ აი სწრაფად დაისაჯონ ის ადამიანები და ასე შემდეგ. მე უბრალოდ მინდა რატო ვთქვი მე ის რაც გადავიტანეთ ჩვენმა პოლიტიკურმა ძალამ და რატო კარგია რომ გაიხსენე ის 2003 წელი. მაშინაც ეს მოთხოვნა იყო შალვა. მე მახსოვს სხვათა შორის, როდესაც საარჩევნო შეხვედრებზე დავდიოდი, მაშინ ბურჯანაძე დემოკრატების სახელით, როცა ესე ვთქვათ, კამპანიას ვაწარმოებდი, ძალიან ბევრმა ადამიანმა მაშინ მითხრა რომ ქალბატონო თქვენ კი მოგწონხართო ძალიანო, მაგრამ სააკაშვილს მივცემთო ხმასო, იმიტომ რომ თქვენ ყველას არ დაიჭერთო და სააკაშვილი ყველას დაიჭერსო. ჩემი რეაქცია მაშინ იყო რომ ყველა რატო უნდა დავიჭიროთ მეთქი, ვინც დასაჭერია ის დავიჭიროთ. ანუ ჩვენ აღარ უნდა გავიმეოროთ ის შეკითხვა და არ უნდა დავაჩქაროთ ბიძინა ივანიშვილი და მისი გუნდი რომ არიქა ეხა დღეს დავიჭიროთ ვინმე. სააკაშვილთან ბრძოლა იყო დომინანტური თქვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში, რაც პარტია ჩამოყალიბეთ. სააკაშვილის რეჟიმთან ბრძოლა. ეხლა ეს ბრძოლა დამთავრდა, თავდება და თქვენ ეხლა ჩაოლები პარტიული მოღვაწეობა უნდა დაიწყოთ. ეხლა ძალიან მოკლედ. უკვე დაიწყეთ. უკვე დაიწყეთ, ძალიან კარგია. რატომ უნდა მომწონდეს თქვენი პარტია? ეს არის მემარჯვენე, მემარცხენე. რა აქვს თქვენს პარტიას ისეთი, რაც გამოარჩევთ? გამოარჩევს ხმებისგან. ანუ აი ამაზე ვისაუბროთ. რატომ გაქვთ იმედი, რომ თქვენ მოგცემთ შემდეგ ხმას? ხახ. იცი რა, სამწუხაროდ შალვა, ხა ჟურნალისტურად სწორი შეკითხვა დასვი აბსოლუტურად მემარჯვენე მემარცხენობასთან დაკავშირებით, მაგრამ სამწუხაროდ ჯერჯერობით ჩვენს ქვეყანაში არ არის ბოლომდე ისე ჩამოყალიბებული, ანუ ჩვენ არ აგვაქვს იმის ფუფუნების საგარეო პრიორიტეტები თქვენ თვითონ რომ მოსახლეობამ არა უკაცრავად ეგ როდის მოისმინეთ მაგალითად, ძალიან მაინტერესებს. რომ რომელიმე პრიორიტეტი ჩემთვის არის ჩემი ქვეყნის ინტერესების განხორციელება და ჩემი ქვეყნის პრიორიტეტი მაშინ როდესაც ეს იქნება საქართველოს ინტერესებში იქნება ამ საკითხის რუსეთთან მოგვარება, როდესაც იქნება საკითხი რომლის მოგვარებაც ამერიკის შეერთებულ შტატებთან არის საჭირო, მაშინ იქნება საქართველოს ინტერესები. ჩემი პარტიის, ჩვენი პარტიის პრიორიტეტი არის საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესები. ეხლა მოგახსენებთ დასვა წერტილი იმ დავაში, საით წავიდო და საქართველო ივანიშვილი, საქართველო კვლავ მიდის ნატოსკენ და ევროკავშირისკენ, ეს წაცახად ითქვა. თქვენ რა თქმა უნდა ეხლა ზანეთ რომ ნატო და ევროკავშირი, აი თქვენ რა პრიორიტეტი გაქვთ? თუ ამის რეალური ჩემი პრიორიტეტი არის უპირველეს ყოვლისა ქვეყნის გამთლიანება. უპირველეს ყოვლისა ქვეყნის გამთლიანება, უპირველეს ყოვლისა ქვეყანაში დემოკრატიული ფასეულობების დამკვიდრება, რეალურად და არა ფასადური დემოკრატიული ფასეულობების დამკვიდრება და სოციალური სახელმწიფოს დამკვიდრება, რაც ნიშნავს იმას, რომ ადამიანებს უნდა ჰქონდეს დაზღვევა, რეალური ადამიანებს უნდა ჰქონდეს მინიმალური შემოსავალი და ასე არა, ეს დღეს ახალ ვერ გაკეთდება. განსხვავება რა? განსხვავება სხვა პარტიებს შორის. პირველ ყოვლისა შალვა, ახლა საკმაოდ ნიჭიერი ადამიანი ხარ და მე ძალიან გთხოვდი, მართლა გულწრფელად გეუბნები, ძალიან გთხოვდი რომ შეხვიდე ჩვენი პარტიის ვებგვერდზე და ნახო ჩვენი პარტიის საპროგრამო დოკუმენტები, ეს არის 3w.democrats.ge. ნახავი იქ როგორც საგარეო პრიორიტეტებს, ასევე ნატოსთან ურთიერთობის საკითხებს, რუსეთთან ურთიერთობის საკითხებს, ჯანდაცვისა და სოციალური ესე ვთქვათ უზრუნველყოფის საკითხებს, განათლების საკითხებს და ასე შემდეგ და დაინახავ რომ ნამდვილად ეს არის პარტია რომელსაც ძალიან სერიოზული დოკუმენტები აქვს, ძალიან სერიოზული ხედვა აქვს. როგორ უნდა განვითარდეს ქვეყნის ეკონომიკა, როგორ უნდა მოგვარდეს უამრავი მტკივნეული საკითხი. რაც შეეხება
რატომ უნდა გამოარჩიოს ჩვენი პარტია გოის პროგრამა ილიუნკა რა უნდა გამოარჩიოს ჩვენი პარტია ამ 4 წლის განმავლობაში მე ვფიქრობ ყველა თავისი გადაწყვეტილებით და ნაბიჯით ამტკიცებდა იმას რომ ჩვენ ვართ თანმიმდევრული ძალა რომ ჩვენ რასაც ვამბობთ იმას ვაკეთებთ რომ ჩვენ არასოდეს არ წყვეტ შვაგზაზე დაწყებულ საქმეს თუნდაც იყოს უზარმაზარი წნეხი ჩვენ არასოდეს არ ვთამაშობთ ჩვენ არასოდეს არ მივდივართ გარიგებაზე არავისთან და მით უფრო საკუთარ სიმდისთან და ამიტომ მოსახლეობამ უნდა იცოდეს რომ ჩვენ ვართ ძალა რომელიც რასაც ვიტყვით ყველაფერს გავაკეთებთ ძალიან მოკლედ თითქმის ერთი წუთი დაგვჭირდა თქვენ ერთ-ერთ ინტერვიუში წერდით რომ ხელისუფლება უკან დაბრუნებისთვის ყველა მეთოდს გამოიყენებდა კუდის მოქნევა ესეთ ტერმინს გამოიყენეთ ანუ რამე ტიპის შანსი არსებობს ოპერაცია დაბრუნებაში არ ქვა შალომ რომ ეს გეგმა არსებობს თქვენ ფიქრობთ რომ ეს გეგმა არსებობს სასიამოვნო და მაჟორულ ნოტაზე საუბრობდით და ნამდვილად არ მინდა რომ მოსახლეობას რაღაცა ესეთი დათრგუნვის საფუძველი მივცე მაგრამ სიფთხილე ნამდვილად საჭიროა ხა ის რომ ნაციონალური მოძრაობა რეანიმაციას ბოლომდე ვერ მოახდენს და საბოლოოდ ისინი ხელისუფლებაში დიდი ხნით ვერავითარ შემთხვევაში ვერ მობრუნდებიან ამაზე ორი აზრი არ არსებობს იმიტომ რომ მართლა აბსოლუტურად გადატეხილი არიან ხერხემალში მაგრამ ის რომ ისინი შეეცდებიან შალვა რაღაცა მექანიზმებით და მაქინაციებით საბოტაჟის განხორციელებას მთავრობისთვის პრობლემების შექმნას და აკვირდით სააკაშვილის, ბოკერიას, ბაქრაძის, გოგა გაბაშვილის და სხვების გამოსვლებს. დღევანდელი გამოსვლა სააკაშვილის სხვათა შორის იყო აბსოლუტურად მიმართული უცხოეთისაკენ. ესენი არაფერს სხვათა შორის ერთი წამი თუ შეიძლება აი რუსთავი ორზე იყო სიუჟეტი, როდესაც NDI-ის სათავო ოფისში ერთ-ერთი ესე ვთქვათ NDI-ის აქტიური წევრი აი ესე აჩვენებდა სურათებს რომ შეხედეთო ბიძინა ივანიშვილის და სააკაშვილის სურათებსო ხელს რომ ართმევენ იმ კადრებს აიო როგორი დემოკრატიაო სააკაშვილიო და მე სხვათა შორის მივაქციე ყურადღება რომ სააკაშვილმა რაღაც ტიპის ჩანაფიქრებია ხელი და გააჩერა დიდხანს ბიძინა აიძულა ბიძინა ივანიშვილი რომ დიდხანს ქონოდა ესე ვთქვათ ხელი ჩამართმეული რომ ეს კადრი აიღოთ მე მგონი ერთი რაც არის ძალიან სერიოზული გასაკიდებელი მართალია მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ერთი სხვათა შორის იმის ვისაც რომ პოლიტიკური პასუხი ეს სიტყვაა ვერ გადაუჭერ. ერთ სიტყვას ვიტყვი და ხო წახოთ ის შეება რა რას მიზავს ხო წარმოიგენია და რა ამ ბეხაში ვიტყოდი. აგერეთ ყო რაღაც ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ ჩვენ არ მივცეთ სააკაშვილს და მის რეჟიმს იმის შესაძლებლობა რომ დემოკრატიის მანტია მოისხან ახლა იმიტომ რომ არჩევნები ვერ გააყალდეს უფრო მეტად ვიდრე დღეს ისინი აყალიბებს. ძალიან დიდი მადლობა. დასრულდა სუბიექტური აზრი ჩვენი სტუმარი იყო ნინო ბურჯანძე და